ბნელი სტუმარი. ო, უფალო. აიღე ჩემი ხელები და მომკვეთე ისინი. რამე თუ ხშირად ვილაშქრებდი შენ წინააღმდეგ ჩემი თავნებობით. არა და ამ თითებით შენს რწმენას უნდა მოვჭიდებოდი. ჯერ კიდევ ვერ გამიშვია ხელი შექმნილი სამყაროს დიდებისათვის. ამ ქვეყნიური პატივისა და სიბრძნისათვის. ჯერ კიდევ ვერ მithქვამს უარი სხვათაგან პატივის მიღებაზე. ვინაიდან მალული სურვილი მაქვს იმისა, რომ ჩემს სახელსა და დიდებას ვხედავდე ყოველივეში, რასაც ვიქმ. შემაძლებინე, რათა არა მხოლოდ წარმოვთქვამდე სიტყვას ცოდვა. არამედ მის არსს ვწვდებოდე უპირველეს ყოვლისა. შემაძლებინე, ვხედავდე ნიღაბ ჩამოხსნილ ცოდვიანობას. ვიცოდე, რომ ჩემი ცოდვები თუმცა უკვე ჯვარცმულია. ბოლომდე მოკვდინებული მაინც არ არის. სიძულვილი, ვარძლი, შუღლი. ამაო დიდება, რომლებსაც წყურიათ ქება და მოწონება ადამიანთაგან. ყოველივე ეს ჯვარცმულია, მიტევებულია. თუმცა ისინი კვლავ წამოიმართებიან ჩემს ცოდვილ გულში. ო, ჩემი ჯვარცმული, თუმცა სრულად ვერ მოკვდინებული ცოდვიანობა. ო, ჩემი ყოველდღიური სირცხვილი და ზიანი, მთელი ცხოვრება რომ დამტანჯავს. ო, ჩემში მყოფი ცოდვები, რომლებიც კვლავ გარს ერტყმიან გულსა ჩემსა. ო, ჩემი მწამებელი მონობა ცოდვილი გულისა. ო, ღმერთო, გაანადგურე ჩემში მყოფი ბნელი სტუმარი. ვისი მალული მყოფობაც ჩემში ჯოჯოხეთად მიქცევს ცხოვრებას. და მაინც არ დაგიტოვები ვარ შენი მადლის გარეშე. ჯვარი კვლავ დგას და შემეწევა ჩემი სულის ყოველ გასაჭირში. გემადლიერები, რადგან ჩემ თვალწინაა იგი, როგორც დავითის თვალწინ იყო ძლეული გოლიათის მახვილი. მახვილი, რომელიც შენ მიერი გადარჩენის მაუწყებელი იყო. ჩემს დიდ ცოდვათა, ჩემს ცდუნებათა, ჩემს დაცემათა მოგონებები. კვლავ შემახსენებს შენი დიადი შემწეობის, შენი ზეციური დახმარებისა. და შენი დიდი მადლის შესახებ, რომელმაც იხსნა ისეთი უბადრუკი ადამიანი. როგორიც მე ვარ. არ არსებობს იმაზე უფრო მშვენიერი საგანძური. ვიდრე ჩემდამი შენი მადლის უწყვეტი განცდა. მადლისა, რომელსაც ძალუძს ჩემში აღძრული ცოდვის ძლევა. მომანიჭე შენი მადლი უფრო უხვად.